ივანიშვილის პარტიამ დღეს ოფიციალურად გააფორმა ხალხის წინააღმდეგ ახალგაზრდების საქართველოს სახელმწიფო ინტერესების წინააღმდეგ კანონი და მათ ფაქტობრივად დაარღვიეს კონსტიტუცია ცვლიან საქართველოს საგარეო კურსს. შესაბამისად მე მინდა გაგაცნოთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოზიცია. მოდი ღიად და პირდაპირ თქვათ, ყველანაირი ხაზები პროქართულ, პროდასავლურ, პროეროვნულ, პროევროპულ პარტიებს შორის ფაქტობრივად აღარ არსებობს. ჩვენ გვაქვს ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა გადასარჩენი, დასაცავი ჩვენი შვილების ევროპული მომავალი და სახელმწიფოს ინტერესები. ამიტომ მნიშვნელოვნად მიგვაჩნია სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების გულისხმობა ცხადია ევროპულ, პროდასავლურ, პროქართულ, პროეროვნულ პარტიებს კონდეს არათუ მჭიდრო თანამშრომლობა და არათუ მხოლოდ საერთო სტრატეგია, არამედ სრულიად ოპოზიცია გაერთიანდეს ამ რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც უარს ამბობს საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე. ჩვენ ცხადია მზად ვართ ყველა სახის დიალოგისთვის, ყველა სახის დათმობისთვის და ჩვენ გვესმის, რომ წინ გველოდება ძალიან მძიმე ბრძოლა, რომელიც არ და ვერ იქნება პარტიული ბრძოლა. ეს არის ეროვნული, სახელმწიფოებრივად მნიშვნელოვანი ქართველი ხალხის ბრძოლა. და მნიშვნელოვანია, მათ შორის პოლიტიკურმა პარტიებმა შეასრულონ ხალხის დაკვეთა. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ წარმოადგენთ იმ პარტიას, რომელიც ემსახურება ხალხს და ხალხის ინტერესებს და ყველას უნდა ესმოდეს, ყველა პოლიტიკურ პარტიას, ყველა პოლიტიკურ ლიდერს, რომ თქვენი თითეული თქვენდაგანის ვალდებულება ხალხის ნების მსახურება და ხალხის ასე ვთქვათ გადაწყვეტილებაზე ადეკვატური პოზიცია. ამიტომ მივესალმებით ასევე ცხადია ლელოს კონკრეტულ პოზიციას, რომელიც უკავშირდება თავდაუსხმელობას და ნაციონალურ მოძრაობას, ამას უკვე დიდი ხანია აკეთებს. ასევე ყველა სხვა პარტიას თუ სამოქალაქო ჯგუფს, რომელიც ფიქრობს, რომ ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია საქართველოს სახელმწიფოს ინტერესები, ჩვენ მზად ვართ დიალოგისთვის. ასევე მინდა ნაციონალური მოძრაობის კონკრეტული პოზიცია გაგაცნოთ. ჩვენ წვეთ საპარლამენტო მუშაობას, ერთადერთი ვეტოს რეჟიმში ცხადია ბოლომდე ვიბრძოლებთ რუსული კანონის წინააღმდეგ და ასევე მნიშვნელოვანია გაცნობოთ გადაწყვეტილება ნაციონალური მოძრაობის 500-მდე საკრებულოს წევრი საქართველოს სხვადასხვა ქალაქებსა და რაიონში წვეთს მუშაობას საკრებულოებში და ასევე მნიშვნელოვანია საზოგადოებას ესმოდეს. ახლა დადგა დრო გამოვიყენოთ ჩვენი კონსტიტუციით მონიჭებული უფლება, მათ შორის გაფიცვებთან მიმართებაში. შესაბამისად უნდა გესმოდეთ, რომ თითოეული საქართველოს მოქალაქის მხარზე გადის ბრძოლა საქართველოს ევროპული მომავლისთვის. და ასევე მე მინდა გითხრათ და გადმოგცეთ მყარი მხარდაჭერა ჩვენი დასავლელი ევროპელი პარტნიორების, რომლებიც ცხადია იქნებიან საქართველოს მოქალაქეების გვერდით. მადლობა.